Доброе хат. Дрес хедат ром, уже могли пихребиат. Активно бебида, раз рага, рахти обе бега к дагаг мили дрес твис. Чего я? Бабши феб за вот дрес. Чей да посолва? Да, и кочен дрес. Ану сами активно бега к дрес когда тут или. Шенери. Атара, ти си уцелел, го маграм. И ухода од амисе, чиј вахер хебти, масром теоријули цодена, баушевма практика си го нахорцелом да миго. Ам шем тхваши орик лубија паралелулад територис паси парти симцирис гам, варконис гам. Факто привад схотас хва мимартуле бис царек лубија ертад. Ези тарунда и го сертат им дромес кое би се продуксуат арме би таки да еко чанте би кере бам маграм сва са шоле барго ситуација ден гаум динен сам цу харот чуен аргуакс сакутари шено ба и сарис кердо шено ба шиват садат ме патронис се ткат кетел синди сире би ден гаум динаре вар там сколаши се кантав се були маграм Абхазетис განათლების სამინისტრო პირდება, რომ უახლოეს ორ წელიწადში ჩვენ სკოლას ახალ შენობას აუშენებს. Რა ძალიან სტიმულის მომცემია და სწორედ ეს არის ის ბიძგი, რაც გვაძლევს იმის შესაძლებლობას, რომ არ შევჩერდეთ და გამითარდეთ. Зогад Никокац Холлис премия გარემოსდაცვითი პროექტია, თუმცა მოიცავს მდგრადი გამვითარების 17 მიზანს. და 17 მიზანი, რა თქმა უნდა, მხოლოდ გარემოსდაცვა არ არის, ეს არის შიმშილის აღმოფხვრა, ხარისხენი განათლების მიღების უფლება, ჯანმრთელობის უფლება და ასე შემდეგ. ძალიან მნიშვნელოვანი და კარგი არის თვით გამვითარებისთვის, იმიტომ რომ როცა ჩვენ კეთილში მივიღეთ მონაწილეობა, მე როგორც ამაღლოცნობერობა, ასე და გამომივშავრავალი უნარჩო, მე ჩვენ მარტო ნიკო კეცხოვლის პრემიის ფაგრებში აყავით, ჩვენ მრავალ სხვა პრემიაში რავალ სხვა აქტივობებში და პროექტებშიც მივიღეთ მონაწილეობა, ანუ გვეხმარება რომ გახდეთ მეტად კომუნიკაბელურები, მეტად აქტიურები, გავიგოთ მოხალისეობის უდიდესი მნიშვნელობა. ჩვენ მრავალი ღონისძიება ქონდა, დასუთავების აქციები, კულტურის შეგროვება, გამწვანების აქციები და მეც ყველანაირად ვიღებდი მონაწილეობას. პირველი ნაბიჯი არის რომ ჩვენ ცნობიერება ავიმაღლოთ ზოგადად სამოქალაქო ეკოსაკითხებთან დაკავშირებით და როცა ჩვენ მოსწავლეებს გვაქვს ცნობიერება, ჩვენ მშობლებს ველაპარაკებით ამაზე. რომლებიც ჩვენ საციუმს ქნის მშობლები, მასწავლებლები, მოსწავლეები, დირექციის წევრები, თემის წარმომადგენლები ერთად გვაქვს შეხვედრა, სამსახურები გვეხმარებიან, აი მაკულატურას რომ აგროვებდით, როგორც მოსწავლეები ვიყავით ჩართული, სამსახურებიც გვეხმარებოდნენ, რომ კარგი რაოდენობით მაკულატურა, გარკვეული რაოდენობით მაკულატურა შეგვეგროვებინენ და ძალიან კარგი უკავშირი მოდის ჩვენი თემიდან. Чхороцкири საკმაოდ ახალი კლუბია, წელს დაარსდა და ჩვენ ახლა გეგმავთ საახალწლო გამოფენა გაყიდვას და ჩირსაც გავყიდით და ასევე სოციალურად დაუცველებს და დღისენტის ბავშვებს გადავცემთ ჩვენს ჩირს. Thank you.
ერთხელ ვიყავი მხოლოდ master class-ზე, სადაც ვუყურე როგორ აკეთებდნენ და უბრალოდ აგებულება ვისწავლე საკერავი მანქანის და შემდეგ თვითონ ჩვენ საკერავი მანქანებს აქვს QR კოდი, რის საშუალებითაც შეგიძლიათ ნახო ზუსტად რა როგორ კეთდება და ასე ვიდეოების ყურებით და მაგის მიხედვით თავ თვითონ ვისწავლე ჩანთების კერვა. Problema ის არის, რომ არ არის თალკე ოთახი გამოყოფილი, თუნდაც საკერავი მანქანისთვის აიხო არ შეიძლება ეხა საკვებ მასალასთან იყოს რაღაც მაკრატელი, ნაჭერი, ძაფი, თუნდაც არ შეიძლება და აქედან გამომდინარე ეს ცდილობთ, რომ როცა ჩირი კეთდება, მაშინ ჩვენ ვერ ვკერავთ, როცა ჩირის გაკეთება სრულდება, შემდეგ ვიწყებთ კერვას და ამიტომ ეს იქით აქეთ ამის ტარება ცოტა ისე დისკომფორტი, ამიტომ ძირითადად ცდილობთ, რომ სახლში გქონდეს და იქ შევკეროთ და შემდეგ შეკერილი ჯანტები მოვიტანოთ სკოლას. Ერთეთ სენის მიერ დაორგანიზებულ საქველმოქმედო უკრაინელი ბავშვებისთვის საქველმოქმედო აქციაში, სადაც გამოფინეთ ჩვენი ჩხოროთარგის ნაწარმი, მაგრამ მხოლოდ ჩანთებს არ მოიცავს ჩვენი ნაწარმი, ჩვენ ასევე ამზადებს სხვა ნარჩენებისგან სხვადასხვანაირ სათამაშოებს და ჩვენ დავაგროვეთ 1500 ლარი და ეს სრულიად გადავრიცხეთ სენის მიერ დაორგანიზებულ ფონდში, რომელსაც ლაზო აფხაზავა ხელმძღვანელობდა. Აი, როდესაც ჩვენ შევდივართ მაღაზიაში, ვხედავთ ჩვეულებრივ პარკებს და თუ გვინდა რომ შევამცირდეთ, იმიტომ რომ ზღვაში ძალიან ბევრჯერ ხდება ძალიან ბევრი ნაგავი, უმეტესობა კიდე არის პოლიეთილენის პარკები და ჩვენ შეგვიძლია შევამცირდეთ, იმიტომ რომ ეს არის მრავალჯერად გამოყენების ჩანთები და შეგვიძლია ჩვენ დიზაინით შევკეროთ და აი, ეს იქნება ყველაზე კარგი, თუ ჩვენს კულტურაში დავინერგავთ ეკო ჩანთებს და არა პოლიეთილენის პარკებს და ამოვიღებთ ხმარებიდან მას.